სამუშაოები საბატონო დავიდი, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მე მგონი რომ ძალიან დაკავებული ხართ. თუმცა დღეს 1 ივნისია და მინდა გაგახსენოთ თქვენი კოალიციის დაპირება, რომ დღეს ცნობილი გახდებოდა მაჟორიტარი დეპუტატების ვინაობა. თუ შეგიძლიათ რაღაც სია ჩამოგვითვალოთ, თუ არის უკვე რაიმე შესაძლებლობა მასთან დაკავშირებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველად მძლევა საშუალება თქვენი ახალი არქის მეშვეობით მივესალმო ქართულ ტელემაყურებელს, აქ რომ შემოვედი, რაღაც კარგი ნოსტალგია და მეუფლა 9 წლის წინ. აქედან ძალიან კარგი ტელევიზია მაუწყებლობდა და გისურვებთ ყველას, მთელს კოლექტივს, რომ მადლობა. ეს ასევე გაგრძელდეს, ახლა უკვე უფრო ხანგრძლივი ვადით. მაჟორიტარებზე ვისაუბრებთ. დღეს მართლაც 1 ივნისია. ჩვენი ძალიან სერიოზული ღონისძიებები და რამოდენიმე დღე გავიდა 27 მაისს იყო ჩვენი სტარტი, ასე ვთქვათ, საარჩევნო კამპანიის. და დიახ, ჩვენ თქვით, რომ 1 ივნისიდან დაიწყებდით მაჟორიტარი კანდიდატების დასახელებას. ჩვენ ნამდვილად დაიწყებთ 1 ივნისიდან, მაგრამ ჩვენ მაგრამ ახლა არა, მაგრამ ახლა არა. მაგრამ 1 ივნისიდან ნამდვილად დაიწყებთ, ანუ ჩათვალეთ, რომ ვიწყებთ ამ პროცესს. ეს 1 ივნისიდან, ანუ 9 ივლისის 1 ივნისის შემდეგ არის ეს. არა, ჩვენს გეგმებში კარკული კორექტივები შეიტანა რამოდენიმე გარემოებამ, კერძოდ ქუთაისში დაგეგმილი ღონისძიების თაობაზე განვითარებული მომავლენება, იმიტომ რომ ის რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილმა ამის თაობაზე 27 მაისს განაცხადა, რომ შემდეგი შეხვედრა ჩვენ გვექნებოდა 7 ივნისს ქუთაისში. მეორე დღესვე შევიდა სათანადო გაფრთხილება ქუთაისის მერიაში და ორი დღის მერე ჩვენ გვითხრეს, რომ ჩვენი განაცხადის შეტანის შემდეგ მეორე დღეს ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებმა განიზრახეს მთელი ივნისის განმავლობაში, 1 ივნისიდან 1 ივლისამდე ჩაატარონ კონცერტები მოედანზე, თეატრის ზეთ. ბატონო, ქუთაისს დაუბრუნდები, მაგრამ თქვენ თუ აპირებთ მაჟორიტარ დეპუტატად იყავთ კი, აი კონკრეტულად თქვენ კარგი სიას არა. ყველაფერს ხელს. ყველაფერს თავის დროზე გავიგებთ, საარჩევნო კამპანიას თავისი გარკვეული წესი და რიგი აქვს, მათ შორის ტაქტიკაც. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ მაჟორიტარ კანდიდატებთან დაკავშირებით და ზოგადად პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკურ გუნდთან დაკავშირებით პრაქტიკულად ყველა მიმართულებით ძირითადი საკითხები მოგვარებულია, მაგრამ ჩვენ კანდიდატებს მოგვარებულია ნომრების საკითხი, როგორც წესი ეს არის ხოლმე განსაკუთრებული დაძაბულობის მიზეზი, ესე ამბობენ ყოველ შემთხვევაში. ეცით, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კოალიციის გამარჯვება საპარლამენტო არჩევნებზე ისეთივე ხალისიანი და ხალასი განწყობით იქნება მიღწეული ყველა საკითხში, როგორც ეს იყო 27 მაისს. 27 მაისს რა განწყობითაც იყო ეს ხალხი, აი ამ განწყობითაა კოალიციის ყველა წევრი, ყველა სუბიექტი, ყველა ლიდერი, ყველა პარტია. ამიტომ ეს იქნება ყველასთვის სულერთია, პირველ ნომრად ეწერება თუ ას პირველ ნომრად. სულერთი როგორ არის? სულერთი რომ იყოს, მაშინ საერთოდ არ უნდა იყოს კაცი პოლიტიკაში და საერთოდ არ უნდა იყოს ამ საქმეში. მაგრამ ყველას აქვს დიდი პასუხისგებლობის განცდა, ამიტომ რა მინდა მე რა უნდა სხვას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემებია. მაგრამ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია რა ჭირდება ამ საქმეს გამარჯვებისთვის. ამიტომ ყველა ეს საკითხი დარეგულირდება, დარეგულირებულია, ყველაფერს თავის დრო აქვს, ის წარდგენასაც, კანდიდატების დასახელებასაც. ქუთაისთან დაკავშირებით მე ზუსტად ვერ გავიგე პრობლემა რაშია. თქვენ გსურთ ჩაატაროთ შეკრება სად? ქუთაისის გეოგრაფიას ძალიან კარგად არ ვიცნობ, მაგრამ მაინც დაახლოებით რომ ამიხსნათ. აი სად გსურთ თქვენ და რას გთავაზობთ ხელისუფლებას? ჩვენ გვინდა ჩვენ მიმართეთ ადგილობრივ ხელისუფლებას на театрис цин моедани. Асо вткват из. როგორც გავიგე ხელისუფლება გთავაზობ დავით აღმაშენებლის ძეგლთან. დავით აღმაშენებლის ძეგლი იდგა თეატრის წინ, როგორც მოსულს. გადაიტანეს ქუთაისში დავით აღმაშენებლის ძეგლი. ესე იგი იქ თავის დროზე ავაცახსენებელი ძეგლი იდგა ლენინის, სადაც ახლა აღმაშენებლის ძეგლი დგას. ეს ის ძეგლია, რომელიც ადრე თეატრის წინ იდგა. ისეც გადაიტანეს. ქუთაისიც ის ესა რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორია. ეს ორი აღმაშენებლის ხეივანი, კიბეები, 100 კიბეა ქვემოდან და ზემოთ გასასვლელამდე. ახლა ადგილს რა თქმა უნდა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ იგივე ესეთი პრინციპული თავი ხო რა ხალხის რაოდენობაა და არა ადგილი, სადაც ისინი ხო ყველაფერი ყველაფერი თავია, იმიტომ რომ ეს არის ერთი კომპლექსი და ერთი ღონისძიება. ახლა ჩვენ 27 მაისს იგივე რაოდენობის ხალხი აეროპორტთან რომ შეკრებილიყავით, ახლა იმას მე მგონი რაღაც ცოტა სხვა დათვისტა და სხვა შექმნებოდა ხედიც და ხედვაც და ყველაფერი. ამიტომ რა თქმა უნდა ესა პოლიტიკური თავყრილობა, პოლიტიკური შეკრება და პოლიტიკური შეკრებას ყველაფერი მნიშვნელოვანია. ადგილიც, დროც, გამომსვლელებიც, რაოდენობაც, ლოზუნგებიც და ყველაფერი ორგანიზებას და ამ შემდეგ. მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ.
ხელისუფლებამ ქუთაისში ამ სკოლების, პაგაბაღების, კონცერტების დაგეგმით აი უზარმაზარ მოედანზე და შეგახსენებთ, რომ ყოველ დღე თითო სკოლა და თითო პაგაბაღი წარმოადგენს თავის წარმოდგენას. მე აქ მემინდა მიმართო ამ სკოლის მოსწავლეებს, პაგაბაღის აღსაზრდელებს, მათ მშობლებს, რომ მათ თავი არ იგრძნონ რაიმე ფორმით, ასე ვთქვათ, უხერხულად. ეს რაც ხადია მათი ბრალი არ არის და ჩვენ მივესალმებით მათ და ყველა სკოლის მოსწავლეს, ყველა ბაგაბაღის აღსაზრდელს უსურვებთ წარმატებულ გამოსვლას აი ამ დიდ მოედანზე და აი ამ საკონცერტო საღამოებზე და უსურვებთ ძალიან სასიამოვნოდ გაატარონ დრო. ხელისუფლების მხრიდან ეს იყო დემონსტრირება უკიდურესი შფოთის და შიშის. ეს შიში და შფოთი დაიწყო ვიძინევანიშვილის გამოჩენის პირველ დღიდანვე და ახლა უკვე აქამდე მივიდნენ, რომ სკოლის ბავშვებს და ბაღის აღსაზრდელებს რაღაცნაირად გვაპირისპირებენ, მაგრამ ცხადია ჩვენ არ შევალთ ამ დაპირისპირებაში. თქვენ ისე დაკონებული ხართ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებაში, რომ იქნება ახალ პარლამენტთან ჩაგეტარებინათ ქუთაისში, რომ არემარეს რომ მიჩვეოდით. არ შეიძლება ესეთი ვარიანტი ზახა? იმ არემარესთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება გეგმები მას შემდეგ, რაც მოვალთ პარლამენტში. ანუ ქუთაის ჭირდება ძალიან სერიოზული თვითმმართველობა, ძალიან სერიოზული განვითარება, ინვესტიციები, სამუშაო ადგილები და ქვეყანას ჭირდება პარლამენტი, რომელიც თავის ფუნქციას ასრულებს. ახლა სააკაშვილს თუ დავაცადეთ, ცოტა ხანში ალბათ ქუთაისი გამოაცხადა საპარლამენტო დედაქალაქად, შესაძლოა მყინვარწვერი გამოაცხადოს პრეზიდენტის რეზიდენციად. ანაზია, მაგრამ უშმის განათებას აპირებდა როგორც. და რატომ მყინვარწვერზე არა, იქაც შეიძლება. ასე რომ დროზეა ეს ყველაფერი დასამთავრებელი, რათა ქვეყანა დაკავდეს, სახელმწიფო დაკავდეს თავის საქმეებით და რა ამით ის დღეს დაკავებული პრეზიდენტი და მისი ამალა. მოქალაქეებს კონდეთ სამუშაო, სახელმწიფო ზრუნავდეს იმ ადამიანებზე, ვისაც ზრუნველობა ესაჭიროება, მაგრამ ჩვენი სტრატეგია და ტაქტიკა არის ძალიან კაფიო. ჩვენ არ ვაპირებთ აუყვეთ ამ ახირებებში. თქვენ თავიდან შეიტანეთ ახლა რამდენთან ფაბრიკა მოიგზანოთ? სანამ თქვენს ეთერში, აი სანამ შემოვიდოდი სტუდიაში, სწორედ ახლა მქონდა ბოლო საუბარი ამ წუთებში, 5 წუთის წინ დასრულდა ჩვენ ოფიციალური წარმომადგენლის მორიგი შეხვედრა მერიის წარმომადგენლებთან. ჩვენ შევედით დიალოგში და მათ თხოვდით, რომ მოდი გავაკეთოთ ორივე საქმე კარგად. ხომ შეიძლება მაგალითად შაბათს და კვირას 9-ში და 10-ში. როცა შაბათ საღამოს ერთი სკოლის მოსწავლეები გამოდიან იმ კონცერტზე და კვირას საღამოს მეორე ბაგაბაღის აღსაზრდელები. ხომ შეიძლება ეს ერთ დღეს გაკეთდეს? ერთად ჩავატაროთ ეს კონცერტი, ჩვენს დავესწრებით იმ კონცერტს და მეორე დღეს გავაკეთოთ ის, რაც ჩვენ გვინდა. ამაზე სასტიკ უარზე არიან, ეს არის აი ესე უკვე პრაქტიკულად დამარცხებული ადამიანის სიჯიუტე, დამარცხებული ხელისუფლების სიჯიუტე, მაგრამ ჩვენ ამ სიჯიუტეში და ახირებაში აყოლას არ ვაპირებთ. და არც იმ ერთი ბავშვისთვის და სკოლის მოსწავლისთვის გულის ტკენას ვაპირებთ, რომ მათ ამზადებენ ამ კონცერტისთვის და იქ ახლა ჩვენ ბავშვები არაფერ შუაში არ არის, ჩვენ ღონისძიებას აუცილებლად ჩავატარებთ. ანუ ჯერჯერობით გარკვეული ვადით გადაიდო რომ და არ პრაქტიკულად გარკვეულია, ძალიან ძალიან დიდი ალბათობით, ხომ არ მინდა მოვლენებს დავასწრო, მაგრამ 10 ივნისს ქუთაისში ჩატარდება ეს ღონისძიება, რაც ჩვენ ქონდა დაგეგმილი. ჩატარდება შესაძლოა სხვა ადგილას, მაგრამ ეს სხვა ადგილი იქნება სათანადო ადგილი ასევე და ისეთივე ორგანიზებულობით და ისეთივე ენთუზიაზმით ჩატარდება ეს ღონისძიება. ჩვენ ამ ღონისძიებაზე ველით არამხოლოდ ქუთაისელებს, არამედ იმერეთის სხვადასხვა რაიონების წარმომადგენლებს, ჩვენი შტაბები ყველა რაიონში მუშაობენ, ხვალიდან ზეგიდან პოლიტიკური ლიდერები და შესაძლოა არამხოლოდ პოლიტიკური ლიდერები ყველა ამ რაიონში ჩავდნენ, ყველა სოფელს მოინახულებენ, ყველა ადამიანს შეხვდებიან, ჯერ ერთი გადასცემენ და აუხსნიან ყველაფერს, თუ რას ვაპირებთ და როგორ ვაპირებთ, იმიტომ რომ ჩვენ 27 მაისს დავიწყეთ საარჩევნო კამპანია. საარჩევნო კამპანია არ შემოიფარგლება მხოლოდ შეკრებებით. შეკრების წინ და შეკრების შემდეგ არის უამრავ უზარმაზარი სამუშაო. ასე რომ ქუთაისში იქნება ძალიან სერიოზული ღონისძიება და ქუთაისი არის თბილისის შემდეგ მეორე, მაგრამ ცხადია ეს არ იქნება ბოლო. ჩვენ ყველა რეგიონში ჩავალთ. თბილისში 27 მაისს ჩვენ ხაზი გაუსვით ამ ფაქტს, რომ ჩვენ არ მოვიპატიჟეთ რაიონებიდან ჩვენი მხარდამჭერები და მათ უთხარით, რომ პირიქით, მოდი ახლა ყველა სხვა წინა აქციებისგან განსხვავებით აქეთ კი არ გეძახით, ჩვენ ჩამოვალთ თქვენთან. და ჩვენმა პოლიტიკურმა ლიდერებმა, სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლებმა უკვე შემოიარეს ორჯერ პრაქტიკულად მთელი საქართველო. ეხლა იწყება კიდევ უფრო ინტენსიური პერიოდი. ეს არის საჭირო, ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ მთავარი ამბავი არჩევნებში გამარჯვების უზრუნველსაყოფად
ერთადერთი რამეა დარჩენილი. დანარჩენი ყველაფერი მოგვარებული. ეს ერთადერთი არის ის, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც გულში მარტო რომ დარჩებიან, ანკარებს რო ჩაკეტავენ და ოჯახის წევრები დარჩებიან ერთად, აი იქ რომ აქვთ განწყობები და სურვილები და რვისთვისაც და რისთვისაც მხარდაჭერა უნდათ, მათ უნდა მივცეთ საშუალება, რომ ეს გააკეთონ ხმამაღლა და ღიად დემონსტრაციებზე, ქუჩაში და რაც თავარია საარჩევნო ყუთებზე. ბატონ დავით, იყო ესეთი განცხადება, რომ თქვენ რეგიონებში მოგზაურობის პარალელურად თანდათან თქვენი საარჩევნო პროგრამის სხვადასხვა პუნქტებს წარადგენთ და ეს იქნება ესე თანდათანობით გაიშლება. მე ძალიან მინდა რომ დაგელაპარაკოთ საარჩევნო პროგრამაზე, თუმცა სულ ორ წუთში რეკლამას გამომცხადებთ შეიძლება და დავბრუნდეთ მერე. მადლობა. გეშინია მარტო აღარ ხარ ჩვენ ყოველთვის შენს გვერდით ვიქნებით პირისპირ აღარ დარჩები მოძალადე ხელისუფლებასთან თუ დაგაპატიმრეს პოლიტიკური შეხედულებების ან საქმიანობის გამო თუ სამსახურიდან დაგითხოვეს იმიტომ რომ დამოუკიდებლად და თავისუფლად აზროვნებ თუ გემუქრებიან და ცდილობენ რომ დაგაშინონ იცოდე მარტო აღარ ხარ ფონდი კომაგი თანადგომა ძალადობასთან ბრძოლაში 2 31 30 61 ჩვენი მიზანია ხელი შეუწყოთ საჯარო დისკუსიას ყველა მნიშვნელოვან თემაზე ჩვენ ჟურნალისტები ვართ ეცადე დაინახო მეტი ჩვენ მუდმივად ვამოწმებთ ფაქტებს ჩვენ ჟურნალისტები ვართ ეცადე დაინახო მეტი მათვის ვის მხოლოდ ახლა შემოგვიერთა მატრიცაში რესპუბლიკური პარტიის ლიდერი და კოალიცია ქართული ოცნების წევრი დავით უსუფაშვილი განაგზობ საუბარს ბატონ დავით ჩვენ გავჩერდით წინა საარჩევნო პროგრამაზე სიმართლე გითხრათ 27 მაისის შემდეგ შეფასებები იყო ძალიან არაერთგვაროვანი იმასთან დაკავშირებით რა პუნქტებიც გაჟღერდა იყო შედარება სოციალისტთან იყო თორსტები გიანუდიას ეკუთვნის ასეთი ფრაზა ჭორვილური კომუნიზმი რესპუბლიკელები როგორც წესი ცნობილი ხართ იმით რომ მართლა წინა საარჩევნო პროგრამას წერთ და არა კონკრეტულ დაპირებებს იძლევით, მით უმეტეს არა პოპულისტურ დაპირებებს. ამ შემთხვევაში რამე შეიცვალა? ეხა ვთქვათ, ბევრი საუბრობს იმაზე, რომ დღეს ხალხს არ აქვს იმის დრო, რომ გაეცნოს თეორიულ ნაშრომებს, მათ ჭირდებათ კონკრეტული დაპირება, პენსია იქნება ამდენი, სტიპენდია იქნება ამდენი, დაზღვევა იქნება ყოველას, ან არ იქნება ყოველას და ასე შემდეგ. მართლა ესე მდგომარეობაში ვართ, რომ ხალხს თეორიული ნაშრომების დრო არ აქვს. ხალხს ჭირდება ძალიან კონკრეტული და რეალური შედეგი. და პრობლემაც იმაშია, რომ ამ ხელისუფლების დაპირებები 8 წლის განმავლობაში რომ არ შესრულდა, ეს ხალხი ამიტომა უკმაყოფილო ამ ხელისუფლებით და ეძებს უკეთეს, ეძებს უკეთეს ალტერნატივას. თორემ ჩვენი რაღაცა გვარები და სახელები კი არ მოწონს იმ ხალხს, ვინც მოვიდა იმ მოედანზე. იქ ხალხი სწორედ იმიტომ მოვიდა, რომ ამ ხელისუფლებამ არ შეასრულა დანაპირები. 2003 წელს ამ ხელისუფლებამ სააკაშვილმა საქართველოს მოქალაქეებს უთხრა. ძალიან ბევრი რამ უთხრა. ტერიტორიულ მთლიანობას აღვადგენო. ამისაცაც დაკარგა კიდევ უფრო მეტი ტერიტორიები და გაყვანილი რუსის ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან დაბრუნდნენ უკან. მიხეილ სააკაშვილი დაპირდა ხალხს, რომ დაძლევდა სიღარიბეს. 2003 წელთან შედარებით ჩვენ მე მიხეილ სააკაშვილს რაც დაემართა უფრო წვე რაც ჩვენ დაგემართა დანაპირები ამიტომ პრემიერი ეს ცნობილია. რა მოხდება იმ შემთხვევაში თუ კი თქვენ გაიმართებთ? რა პროგრამაა? მე ამას იმიტომ ვიხსენებ, რომ მე გული ყველას ახსოვს ექსპერტები რომლებიც რაღაცა იქედნურად საუბრობენ ბიძნა ივანიშვილის პროგრამაზე
მე მინდა მათ შევახსენო ეს ყველაფერი. არა გული მათ ადამიანები დაგეს რაღაც პოლიტიკურ კონიუნქტურაზე უფრო მეტად საუბარი თავისთავად. გასაგებია, მაგრამ მათ ზოგჯერ ტელემაყურებელი შეიძლება თვლის მოსმენის ღირსად, მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან ბევრჯერ ვნახეთ და ეს ნეობოლშევიზმი რაც სააკაშვილმა დაამკვიდრა ამ ქვეყანაში, თორემ იმან მიიყვანა ჩვენი საზოგადოება ამ დონემდე. რაც შეეხება ძალიან კონკრეტულ დანაპირებს და პრობლემებს. თვისობრივი განსხვავება, თქვათ. პირველი, აქ საქმე არის პრიორიტეტებში. იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს მოსახლეობა, მისი ტერიტორია, მისი ეკონომიკური პოტენციალი, ეს ერთგვარად მოცემულობა. ჩვენ უცებ რაღაცა ჯადოსნური ჯოხით ვერ შევცვლით ამ ყველაფერს, ხო? მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ვის რა პრიორიტეტები აქვს. ახლა პრიორიტეტებს შეიგულისხმება. მიხეილ სააკაშვილის ამოცანა მთელი ამ 8 წლის განმავლობაში იყო, რა შეიძლება მეტი ფინანსური სახსრების მობილიზება ბიუჯეტში, ანუ იმ ყულაბაში, რომლის გამკარგველი თვითონ იყო და თან ერთპიროვნული გამკარგველი. და ვერც პარლამენტი აკონტროლებდა მას, ვერც კონტროლის პალატა და მოქალაქეებზე აღარაფერს ვამბობ. და ამით იწონებს თავს, რომ აი ბიუჯეტი გაიზარდა. ეს არის მისი პრიორიტეტი, იმიტომ რომ თავისთვის შეაგროვა ფული და უკვე თავის ხელში რომ მოაქცია მთელი ეს თანხები, ამით მერე დაიწყო მილიარდების ხარჯვა სასახლეებზე და გვირაბებზე და ხიდებზე და კონცერტებზე და ასე შემდეგ. ჩვენ ვამბობთ, რომ ამ ქვეყანაში, სადაც 9.5 მილიონი ოჯახი დარეგისტრირებულია როგორც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი. ნომერი პირველი პრიორიტეტი უნდა იყოს ამ ადამიანების გადარჩენაზე ზრუნვა. და ჩვენ სახელმწიფო ისიც გვჭირდება. სახელმწიფო გვჭირდება იმისთვის, რომ დაგვიცვას საგარეო და საშინაო საფრთხეებისგან. თუმცა გადარჩენის ესე ვთქვათ, გზები და იდეები განსხვავებულია. აი ჩვენი იდეა ის, რომ მოდი მივცეთ მათ მაღალი დახმარება ფინანსური, ვთქვათ, გავზარდოთ, ეხლა არის ძალიან ცოტა და ამიტომ მოდი მივცეთ მათ პირობითად 500 ლარი ვთქვათ თვეში და ეს ერთი ვარიანტია და არის მეორე ვარიანტი, მოიფიქრო რაღაცა ისეთი, ვთქვათ, ხო, ეს რაღაც ანკესის და თევზის ცნობილი იგავარაკია, ხო? ეხლა როგორ იქნება? თქვენ რას ფიქრობთ? თევზი მივცეთ თუ ანკესი? ჩვენ უნდა მივცეთ ანკესი მას, ვისაც ანკესის დაჭერა შეუძლია, მაგრამ ვინც იმდენად დავრდომილია, რომ ანკესსაც ვერ იჭერს, მას თევზი აუცილებლად უნდა მივცეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური სოლიდარობის პრინციპი. აქ ეს ტერმინების, ასე ვთქვათ, კომუნიზმი და ასე შემდეგ, მოდი კარგად ჩაიხედოს ყველამ, რაზეა საუბარი. ადამიანი, რომელსაც დღეს, აი ვინც გვიყურებს დღეს, წამალი სჭირდება, ბავშვი ყავს ავად და მას ამის საშუალება არ აქვს. ჩვენ მას ახლა ანკესი მივცეთ და უთხრათ, რომ მოითმინე ერთი წლის მერე შენ გექნება ამის საშუალება. არის საკითხები, რომელიც ერთ წელი აღარ ითმეს. და ჯანმრთელობა ეს არის ის თემა, რომელიც ერთი წელი არ ითმეს, დღეს უნდა მიხედოს ადამიანმა. ამიტომ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი, როდესაც ვამბობთ, რომ ყველა ადამიანი უნდა იყოს საბაზო სადაზღვევო სისტემაში გაერთიანებული დიახ სახელმწიფოს ხარჯზე. ეს სახელმწიფო ვინ არის, ისევ და ისევ. სახელმწიფო ეს არის ის მექანიზმი, რომელიც ახდენს საზოგადოებრივი თანხების აკუმულირებას, დებს ერთად და მერე იწყებს ფიქს. 20 ახალი ტანკი ვიყიდო, ახალი საპრეზიდენტო შენობა ავაშენო, პარლამენტი კიდე სხვაგან გადავიტანო და ამაში დავხარჯო ფული, თუ აგერ ხალხი რომ ყავს, რომელიც შიმშილით კვდება და წამლის ფული არ აქვს, ოპერაციის ფული არ აქვს და განწირულია სიკვდილისთვის. თუ ამას მოახმარო ეს თანხები, პრიორიტეტებში ასაკრო. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ, როდესაც კითხვა დგება ასე, ისევ ანკესი თუ თევზი, აქ ისეთი პასუხი რომ მოდი თევზი დაურიგოთ ხალხს, ეს ნიშნავს იმას, რომ თევზს მოიხმარს ერთი დღე და მეორე დღე იქნება მშიერი. ამიტომ ჩვენ ორი ნამ ერთად უნდა დავინახოთ. ყველაზე დაუცველი, ყველაზე გაჭირვებული ადამიანებისთვის ელემენტარული საარსებო პირობების უზრუნველყოფა, იმიტომ რომ ეს სახელმწიფოს ვალდებულებაა, არ მოუსპოს სიცოცხლე ადამიანს. ეს ერთი და მეორე, ჩემი და თქვენი ვალდებულებაა, მე მგონი თუ ადამიანები გქვია, რომ ახლა რომ დავამთავრებ ჩვენ ამ გადაცემას და წავალ ჩვენ სახლებში, გვაწუხებდეს ის ამბავი, რომ გავიარეთ გზაზე, რომელიღაც ფაჯარაში შუქიანთია და იქ ადამიანები არიციან, ხვალ გაუთენდება თუ არა დღე და რატო? იმიტომ კი არა, რომ უკურნებელი სენიჭირს. იმიტომ რომ მისი განკურნება შესაძლებელია, მაგრამ არა აქვს საშუალება. ამიტომ ადამიანის სიცოცხლეს ამიტომ ყველას დაზღვევა. იქნება მარტო ის ხალხი დავაზღვევთ, ვინც თავისით ვერ ახერხებს ამას და ვისაც შეუძლია მაგალითად. რა თქმა უნდა, მე შემიძლია ეს რამე, ეს ჩვენ თავს ამის უფლება მივიწერო, რომ თვეში 30 ლარი გადავიხადო საკუთარ დაზღვევაში. ეს ის იქნება, რა ქვია, ვინც უარს იტყვის ამ დაზღვევაზე, ამის გამო. თუმცა არავინ უარს აღარ იტყვის, ეგ არის ამბავი. არ არის ამაში საქმე, იმიტომ რომ ეს მთელი პაკეტია ღონისძიებების, რომელშიც საგადასახადო სისტემაც უნდა იყოს ჩართული, საპენსიო სისტემა, სოციალური დაზღვევის სისტემა და ასე შემდეგ. ამიტომ
ამ პროგრამის პრეზენტაცია თითოეული ნაწილის თავისი დასაბუთებით და არა ჰაერზე ნათქვამი სიტყვებით, რომ ყველას ექნება. სანამ ჩვენ კოალიციის წარმომადგენლები როდის იქნება ეგ პროგრამა? სანამ ჩვენ კოალიციის წარმომადგენლები ვიტყოდით ამას ხმამაღლა, რომ ჩვენ ყველას შევთავაზებთ დაზღვევის პაკეტს. სანამ ამას ვიტყოდით, სამი თვის განმავლობაში პირადად ბიძინა ივანიშვილმა აკრძალა ამაზე საუბარი. ჯერ დამისაბუთეთ, ჯერ დაითვალეთ, ჯერ გაითვალეთ და მერე ვთქვათ ეს დანაპირები. 30-მდე პროფესიონალი მუშაობდა ამ პროგრამაზე. ჯანდაცვის სპეციალისტები, ფინანსისტები და მარტო ის არა დათვლა რამდენი ჭირდება, მე საიდან უნდა აიღო ეს ფული, რას უნდა მოაკლო, როგორ უნდა გაითვალო. თან ჩვენ გვიწევს ამ ყველაფრის დათვლა ინვიტარებაში, როდესაც ვერც ერთ ციფრს სინამდვილეში ვერ ენდობი ამ ქვეყანაში. სტატისტიკის მონაცემებს რამდენია სინამდვილეში ჩვენი პოტენციალი. ამიტომ არც ერთი ჩვენი დანაპირები ჯანდაცვის სფეროში იქნება, სოფლის მეურნეობის სფეროში იქნება, განათლების სფეროში იქნება, არ არის ჰაერიდან მოტანილი სიტყვები. ჩვენ თქვენ ძანეთ როდის იქნება ეს პროგრამა წარმოდგენილი? ეგ იმიტომ რომ სულ ცოტა ხნის წინ ბატონი ნოდარხადური იყო ჩვენთან და მითხრა რომ ჩვენი ეკონომიკური პროგრამა ჯერჯერობით 16 ტომეულს წარმოადგენს. ჩვენ წარმოვიდგენია რა დრო დაჭირდება 16 ტომის დაწურვას იმისთვის რომ მეც გეტყვით მაშინ. ყველაზე დიდი წიგნი 4 ტომია რომელიც წამიკეს. მარქსის კაპიტალი იყო 4 ტომი ბოლო-ბოლო და კიდე უფრო შეგაშფოთებთ მაშინ. აი 16 ტომიდან 1.16 გვერდიანი ასე ვთქვათ დაწურული რეზიუმია გასაკეთებელი და მეორე მხრივ დაწურული რეზიუმიდან კონკრეტული პროგრამები რომ გაკეთდეს, რომ სოფლის მეურნეობას დავეხმარებით და თქვათ შევქმნით ფონდს, რომელშიც მილიარდი ლარი იქნება აკუმულირებული, ეს განაცხადია. როგორ იქნება აკუმულირებული, რაში დაიხარჯება კონკრეტულად კონკრეტულ სოფელში, კონკრეტული ადამიანი რითი იგრძნობს ამას, რომ აი მისთვისაც კეთდება რამე. ამაშია საქმე, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. აქ საკითხი ეხება პრიორიტეტებს. დღევანდელ ხელისუფლებას სულ ბოლო წლამდე პრაქტიკულად სოფლის მეურნეობა ჰქონდა პრიორიტეტებს გარეთ. ახალი პროგრამა ასრულებდა. არ ჰქონდა არანაირი პოლიტიკა. ის კი არა კარგი პოლიტიკა თუ ცუდი პოლიტიკა. იმიტომ რომ მათი ხედვა იყო ასეთი, რომ ბაზარი თვითონ დაარეგულირებს ყველაფერს. თუ სოფლად არის ჭარბი მოსახლეობა და მათი იქ შრომა არ არის ნაყოფიერი, ეს ხალხი წავა და იპოვის სამუშაო ადგილს სხვაგან ინდუსტრიულ ცენტრებში. რეალურად რა მოხდა? იმ ინდუსტრიულ ცენტრებში ვერ შეიქმნა სამუშაო ადგილები და სოფელი დაიცალა. მაგრამ სოფელი დაიცალა, ქალაქში კი არ ჩამოვიდა. ან ის სოფელი ქალაქის ტიპის დასახლებად კი არ გადაკეთდა და იქ ინდუსტრია და მრეწველობა და მომსახურება კი არ განვითარდა. ამ ხალხმა დატოვა სამშობლო. ამიტომ სოფლის მიმართ ხელისუფლების პოლიტიკა იყო ის, რომ არ გვაქვს პოლიტიკა, ამას გვამაღლა ამბობდნენ ბენდუკიძე და სხვები. ჩვენ ვამბობთ, რომ ასე არ უყურებთ ჩვენ საქართველოს ტერიტორიას. ბაზარი არეგულირებს საბაზრო ურთიერთობებს და უნდა დაარეგულირდეს. და ჩვენ რესპუბლიკელებს ლიბერალური ეკონომიკის თანამედროვე მოძრაობის ეს არ გვესწავლება სხვების. იქნება თუ სახელმწიფო ჩარევა როგორც წესი ეს ლიბერალური ეკონომიკასთან კავშირში არის თქვენი პროგრამის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, სახელმწიფო კი არ უნდა ჩაერიოს, სახელმწიფო უნდა დაარეგულიროს. მთელი ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები ამ 2-3 წლის წინ მოიცვა უდიდესმა კრიზისმა, ხო? რა გააკეთეს სახელმწიფოებმა? დასხნენ სახლებში და ელოდნენ, ხო, ახლა ნახოთ, ეს გაკეთდება, ის გაკეთდება. და ეგ ძალიან რთული თემაა, რა გააკეთეს. და ძალიან მარტივი თემა, ძალიან იქნება ეს. ძალიან იგივე ევროპაში ძალიან მნიშვნელოვანი ხეირი არ არის. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. სახელმწიფო ჩვენ არ გვჭირდება მხოლოდ გასართობი ღონისძიებების ორგანიზაციისთვის. სახელმწიფო ჩვენ გვჭირდება სწორი პოლიტიკის გატარების. ოღონდ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი. სახელმწიფო ის კი არ უნდა გააკეთოს, რომ ადამიანები ამყოფოს რაღაც ზღვარზე, არსებობის ზღვარზე, თან იმიტომ რომ მუდმივად მორჩილებაში ხავდეს. რისი ეშინია დღეს პედაგოგს? რისი ეშინია დღეს სამე დასაქმებულ ადამიანს, რომ ის მინიმალურ გასამჯელოსაც კი დაკარგავს და თუ ის დაკარგა, მას არა აქვს არანაირი დანაზოგი, მას არა აქვს არანაირი ალტერნატივა. აი ეს არის ამ სახელმწიფოს პოლიტიკა, რომ მოქალაქეები ამყოფოს იმ ზღვარზე, არც და გადარჩეს და არც ასე ვთქვათ გაიხაროს და ასეთი ადამიანები რა თქმა უნდა მერე არიან მორჩილი. ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანებს უნდა მივცეთ თავისუფლება, უნდა მივცეთ სამუშაო, უნდა მივცეთ თავიანთი რისკით, თავიანთი პასუხისგებლობით, თავიანთი ფინანსებით საქმის დაწყების საშუალება და თუ წვრილ მეწარმეს, მეწარმეც არ ქვია ამას, ის რომ აქვს სავაჭრო ჯიხური რომ აქვს, ერთი ჩეკი სამოურთმევლობის გამო 500 ლარიან ჯარიმას დაადებ ეგრევე, ეს რას ნიშნავს? რომ ადამიანი რომ წამოიწია 7 ბოთლი ვისიყი და ბორჯომი და 4 სიგარეტი და რაღაცა და აი დაიწყო რაღაცა, საკუთარი თავის მიხედვა დაიწყო,
და დადიან ის კერძო საფინანსო ინსპექტორები ახლა და ერთი ჩეკი ვერ ამოარტყი 500 ლარი ჯარიმა. ჩვენ ვამბობთ კანონის უზენაესობა უნდა შეეხოს დიახ ამ მოვაჭრესაც და პრეზიდენტსაც, მაგრამ ეს კანონი უნდა იყოს ადამიანისთვის და არა ადამიანის საწინააღმდეგოდ. მაგალითად, ხომ შეიძლება პირველი ამოურტყმელი ჩეკისთვის. ეგრევე კი არ დააჯარიმო. არსებობს ბევრი ფორმა არსებობს. მიეცი გაფრთხილება ერთი, ორი. მერე მოკითხე ამას. ან თუ დააჯარიმე, მიეცი საშუალება ეს ჯარიმა 2 წლის განმავლობაში გადაიხადოს. ნუ უხურავ ეგრევე დასაწყის. ჩვენი პოლიტიკა და ჩვენი პროგრამა იმაზე იქნება აგებული, რომ ადამიანებმა საკუთარი რისკით, საკუთარი შრომით, საკუთარი სახსრებით დაიწყონ წინსვლა. მაგრამ ეს წინსვლა რომ დაიწყოს, იმ ადამიანს უნდა ხელი შეუწყო და ხელი არ უნდა შეუშალო. იმისთვის რომ ქალაქი უნდა იყოს ლამაზი, ყველას გვინდა რომ ლამაზი იყოს ქალაქი. მაგრამ ქალაქის სილამაზეს თუ ეწირება ის რომ ლუკმაპურის საშოვნელად ეს ჩადგმული მაღაზიები უნდა დავანგრიოთ, მანამ სანამ ამ ხალხს სხვა რამეს შესთავაზებ. ჩვენ არ გვინდა ასეთი სილამაზე, იმიტომ რომ ეს ვისთვისაა ეს სილამაზე? იმ დიდრისთვის, რომელიც მანქანით რო გაივლის, გახედავს და რა ლამაზი სკვერია. ცუდი კი არ არის ეს. უბრალოდ იმ სკვერის ადგილზე 40 ადამიანი რომ მუშაობდა და ის რომ კიდე 100 ოჯახს არჩენდა, იმ ადამიანებზე უნდა იფიქრო ჯერ და მერე უნდა გააკეთო სკვერი. აი ამ პრიორიტეტებშია სხვაობა და ჩვენ თვლით რომ ჩვენი პროგრამა, ჩვენი დაპირებები ამ მიმართულებით იქნება. ერთი საკითხი მაქვს კიდე ბოტონდოვით, ეს არის გუშინდელი შეხვედრა სენატორ რიჩარდ დურბინთან, თუ არ ვთქვი ასე ამის სახელი და გვარი. ძალიან ყურადსაღები ორი განცხადება გაკეთდა. ერთი იყო თვითონ სენატორის განცხადება. ყოველ შემთხვევაში ასე გავრცელდა, რომ მან თქვა, რომ ამერიკაში დიდი ფულის პატრონს აქვს საშუალება მეტი სარეკლამო დრო იყიდოს არჩევნების დროს. უკეთესი კამპანია აწარმოოს და იმედი აქვს, რომ საქართველოში ეს ასე არ მოხდება. და მეორე იყო ბატონი დავით გამყრელიძის განცხადება, რომელმაც გამოიტანა ესეთი ინფორმაცია, რომ დურბინმა გირჩიათ, რომ ამერიკაში ბევრი ფულის ხარჯვის აზრი არ აქვს, რადგან არჩევნები საქართველოში უნდა მოიგო და ამერიკა ამაში არაფერ შუაში არ აქვს. რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე? მე მხოლოდ პრეს რელიზის დონეზე გავეცანი, თავისთავად ცხადია, როგორც წესი შეხვედრები ისე დაფარულია და ხალხისთვის არ არის ცნობილი, რა თქვენი ქიყავთ? ესეთი გაფრთხილება მოხდა. ჩვენი ქვეყავთ და მე მედიაც იყო და მას შემდეგ კომენტარებს გავაკეთეთ. ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა. ეს სენატორი დურბინი გახლავთ ილინოისის შტატიდან, ანუ იმ შტატიდან, სადაც პრეზიდენტი ობამა იყო მანამდე სენატორი. იგი არის სენატში დემოკრატიული უმრავლესობის პრაქტიკულად ლიდერის მოადგილე, ანუ საკმაოდ გავლენიანი პიროვნება და ძალიან ცეცი ხალისიანი საუბარი შედგა, იმიტომ რომ ეს ასე პოლიტიკოსის როლში იყო და არა ჩინოვნიკის ან სახელმწიფო წარმომადგენლის. ამიტომ ძალიან ღია და საინტერესო საუბარი ქონდა. რა თქმა უნდა, ძირითადი თემები ასეთ შეხვედრებზე არის ხოლმე ორი: უსაფრთხოების თემა, ტერიტორიული მთლიანობის თემა და მთელი თანამდები საკითხები. ანუ ეს გასაგებია, ხარ დემოკრატია ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას. მარტო ხარს უჭერს არა, იქ არის კიდე ძალიან სერიოზული თემები, მათ შორის ნატოში ინტეგრაციის ტემპებთან დაკავშირებით, მოდელთან დაკავშირებით. მეორე თემა რა, ეს გაფრთხილებებივით არის თითქოს, ესე ყოველ შემთხვევაში ესე ჟღერდა, რომ ხა ის ფულზე არის ლაპარაკი, პირველი რაც ადამიანს თავში მოსდის, ეს არის კოალიცია ქართული ოცნება. ხო, მეორე საკითხი ეს იყო დემოკრატია და მომავალი არჩევნები. და ის დაინტერესდა ვითარებით, რომ რა ხდება ამ ქვეყანაში. ახლა თუ ციტირებებზეა საუბარი იქაური შეხვედრის, მე ერთი ყველა საინტერესო გამონათქვამი მახსენდება ახლა. ზოგადად ასეთ შეხვედრების შემდეგ ციტატების საუბარი არ არის მიღებული და არ არის სწორი, მაგრამ შინაარს გეტყვით, რომ მან ძანა რომ აი მიხელ სააკაშვილი იმით იმართლებს თავს, რომ იგი იძულებულია კონტროლი დაამყაროს მედიაზე, იძულებულია მიიღოს იზომები ადმინისტრაციული ორგანოების მხრიდან, კონტროლის პალატა და სხვა და სხვა. აბა რა ქნას? იმიტომ რომ მას ხო დაუპირისპირდა განუსაზღვრელი ფინანსური შესაძლებლობების მქონე ადამიანი და აბა ახლა საწყალმა მიხელ სააკაშვილმა, რომელსაც სხვა საშუალება არ აქვს, აბა რითი შეეწინააღმდეგოს მეტოქეს? ამიტომ იძულებულია მედია ყავდეს სრულად კონტროლ ქვეშ, სასამართლო, საგანმანათლებლო სისტემა, ბიზნესი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იყო ყველაზე საინტერესო ფრაზა, თუ გნებავთ, ანუ აი თვით რითი იმართლებს ხოლმე თავს მიხელ სააკაშვილი, როცა სენატორები მას ეუბნებიან, რომ კი, მაგრამ რატო იჯერთ ხალხს, რატო ათავისუფლებთ სამსახურიდან, რატო შვებით ამას? ნუ ის უკვე იქამდეა მისული, რომ აი აბა რა ვქნა, აბა რითი დაუპირისპირდე იმ ადამიანს, რომელსაც ამხელა შესაძლებლობები აქვს.
ჩვენ სენატორთან საუბარში ყველამ ძალიან კაფიოდ აღნიშნეთ, რომ არავის არასდროს არ ქონია არანაირი პრობლემა ზოგადად ფინანსების ლიმიტის დაწესების, რომ რამდენი შეიძლება დახარჯოს ამა თუ იმ პოლიტიკურმა ძალამ საარჩევნო კამპანიის დროს. Да, ეს ყოველთვის იყო ჩვენი მოთხოვნაც იყო და ეს არის საკმაოდ ნორმალური პრაქტიკა. ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ლიმიტის ფარგლებში თუ მაგალითად კანონი ამბობს, რომ შეიძლება დახარჯო სიტყვაზე 10 მილიონი საარჩევნო კამპანიისთვის, აი ამ 10 მილიონის მობილიზების და მისი ხარჯვის პროცესში რა პრობლემებია შექმნილი. აქაა თემა. როდესაც ყოვლად უსაფუძვლოდ, ყოვლად უკანონოდ კონტროლის პალატა აჯარიმებს და აჯარიმებს ადამიანებს, რომლებსაც გასაკვირი ურთიერთობა ჰქონდათ. მიუხედავად ამისა, მე მეორე ფაქტზე მინდა მივაპროთ თქვენი ყურადღება, და მე დარწმუნებული ვარ, ეს ტენდენცია ძალიან მალე კიდევ უფრო აშკარა და მკაფიო გახდება. მიუხედავად ამისა, საქართველოს მოქალაქეებმა დაახლოებით 2.5-ია, 2 თვეა, დაიწყეს კოალიცია ქართული ოცნების შემოვალი პოლიტიკური პარტიებისთვის შემოწირულობების გაკეთება. მიუხედავად იმ მოსალოდნელი პრობლემებისა, ვიღაცამ შეიძლება დაურეკოს, ვიღაცამ შეიძლება კითხვები დაუსვას, მიუხედავად ამისა ეს პროცესი დაიწყო. და ეს არის იმ პროცესის გაგრძელება ზოგადად, როდესაც მოქალაქეებმა დაინახეს, რომ კი ბატონო, პოლიტიკოსები აკეთებენ თავიანთ საქმეს. ბიძინა ივანიშვილმა გადადო გვერდზე ყველაფერი თავისი პირადი კეთილდღეობასთან და ამავდროულად და ჩაერთო ამ ბრძოლაში. ის წავიდა ყველაფრით ამ საქმეში. მოქალაქეებიც იწყებენ ნელ-ნელა იმის გააზრებას, რომ ამ ვითარებაში ამ სახელმწიფოსთან, აი ამ ტერორისტულ და რეპრესიულ სახელმწიფოსთან შებრძოლების ყველაზე ეფექტური საშუალებაა, როდესაც ჩვენ ბევრნი ვიქნებით. არა მარტო ქუჩაში გამოვალთ ბევრნი 100,150 და 200-300. არამედ ყველა საქმეში გაუჭირდა ვიღაცას, მას ბევრი დაუჭერთ ხარს. ბატონო, აკუნა გაგაცვეთინოთ სამწუხაროდ, რომ ძალიან საინტერესო საუბარი გვაქვს, მაგრამ დროის ლიმიტიც თავის. თავარია ბევრმა ხარი დაგუჭიროს, თქვენ გამოგვიგეთ. ყველა პოლიტიკოსისთვის თავარია ბევრმა დაუჭიროს ხარი, პოლიტიკა ამაზე აგებული. მე იმედი მაქვს, რომ პროცესების გაგრძელებაზე კიდე შეგვეძლება შეხვედრა და საუბარი. ძალიან დიდი მადლობა დღეს მომზადებისთვის, ძალიან საინტერესო იყო, ძალიან უფრო მეტი კითხვა დამიგროვდა ახლა ვიდრე გადაცემის დასაწყისში ვქონდა. ანუ იმედი მაქვს, რომ ქუთაისის ამბებს დაამთავრებთ, კიდე შევხვდებით და თქვათ კიდე ვისაუბრეთ. ეს იყო დავით უსუფაშვილი.